თავისუფალი კაცი ვარ. ვაკეთებ რასაც მინდა. როგორც მინდა და როდესაც მინდა. Если тебя соблазняет рука твоя, отсеки её. Я თავისუფალი კაცი ვარ. ვაკეთებ რასაც მინდა. Როგორც მინდა და როდესაც მინდა. Should your hand occasion you to the wrong, cut it. Я თავისუფალი კაცი ვარ. ვაკეთებ რასაც მინდა. როგორც მინდა და როდესაც მინდა. ყველა კაცი თვითონ იკლავს თავს. Булбулонусте амчемс панджеребтан гастига перимеди чемса орелтан аргайдре тугарача аргайдре аргайдре тугарача гамхиле замоткеби та кес хма хма ну шету хтеби ткани сишишле ткани амусайтебас хаза шеуш арисвис мокведе мутало амас ме мекитхеби кугарача ამას მე მეკითხები? მე და ინგას ერთმანეთი გიყვარს. როგორ? მე და ინგას ერთმანეთი გიყვარს. მართლა? ძალიან, ძალიან გიყვართ ერთმანეთს. უტალო, ხმა. უტალო, დადერგი არაფი თავის ადგილზე და წავედი. მარტო შენი თუ ჩემიც? ორივე. ბორკილები ხო არა გაკიდეთ? ან მომეც იმასაც დავიდებ და მილიციაში გამოშე, რო თქვა კონდეს ასეც მოიქცე. უბრალოდ გამტკილებ გამოდგები და გესვრი. შენ ვერ მესვრი. რატო? შენ რომ მე მომკლა დაქვრეთ. არა, გენაცვალე, არა. ის ის ხელს ამაცის კოდექსი შე რომ გონია რომ მარტო შენიც მეც ალილუიას ავით ზეპირად ვიცი. უტანო. ხმა. ხმა. მე შენ ახლა ეჭვიანობის ნიადაგზე მოკლავ. და ამისათვის დიდი დიდი 7 ან 8 წელი მომწე სულ ეგახარ შენი ნაბოზარი სული მეტი არ არის. უტანო. უტანო. მეც მომდალი. არა. არა შევდის ახლა სიკვდილი ბაირამობა ამისთვის წამება. ინდა შენ შენ გიტყანს, ძალიან გიტყანს, უნდა იცოცხლო, სანამ არ დალპები. ახია ჩემზე. ახია! ახია! შენ რომ იაღლეში მოგივიდა, ჩვენ საქმეში ასეთ იაღლეში არ მოდის. დეცი რატომ მოგივიდა ეს იაღლეში, იმიტომ რომ არიფი ხარ. პროფესიონალი არა ხარ და ეკახპამ დაგაბა. გახსოს მე შენ გითხარი. ჩემი დრო მოვამეთქი და მოვიდა. Armonto. Chebrundi. Armonto la morta. Chebrundi. Rispis mortal. Ერთი თვის თავზე
მრგვალ ვახტანდ რომ სასამართლო დარბაზია. იქ მურტალოს სასამართლო პროცესი გაიმართა. ეს იყო უნიკალური სასამართლო. რადიბულს დამცველი არ ყავდა. ერთხელ თბილისემა ვექილმა ვერ გავიდა მურტალოს დაცვა. მეორე დღეს თბილის ხდომა მნიშვნელოვანი გამოდგა. მეორე დღეს ინგა, რომელიც სასამართლოზე არ დადიოდა, მოვიდა. მოვიდა ლამაზი და მკაცრი, როგორც ამურძა. თავიდან ფეხებამდე შავებში გამოწყობილი და მიტკალივით სახე გაფიქრებული. ისე დადგა მოსამართლეს ადამ საჯულების წინ, რომ მურტალოსაკენ, რომელიც სახე დაგლეჯილი და თავგადახოტრილი იჯდა მოაჯირს მიღმა ორ მილიციელ შორის, არც კი გაუხედავს. ინგამ რამოდენიმე ნაბიჯი გადადგა მოაჯირისათვის. ნაგანი ამოიღო. მურტალოს დაუმიზნა და ჩახმახი დაუმიზნა. პატივცემულო პუბლიკამ, პატივცემულო პუბლიკამ და თბილისის არისტოკრატიამ, შვიდჯერ დაიქუხა ინგას ნაგანმა და როდესაც ქუხილი შეწყდა, სასამართლო დარბაზში სამარისებური სიჩუმე ჩამოვარდა. აქ უყურებ. ახლა ქედან ჩიტი გამოფრინდება. აბა, ერთი, ორი, სამი. გათავიღე, გათავიღე! გათავიღე!